გაგემოვნებულით. აი, ჭიროდე. ვაუ, ფერი კარგად იქნება. ძრემლები სხვათა შორის. კრემ-სუპი ნუცას ძრემლები. ეს ბევრი მითი უნდა დავარღვიოთ და ბევრი კითხვა გვაქვს ძალიან, ამიტომ იმედია მზად ხარ. სიმსუქნე, ეს არის დაავადება და ეს არ არის მდგომარეობა. ექიმი ძალიან პროფესიონალი შეიძლება არის, მაგრამ თვითონ არ ქონია ეს პრობლემა. -26 კილოგრამი ჩავაბარე, ესე ვთქვათ. რა მეთოდით? რაც გვიყვარს, ის უნდა მივირთვათ, იმიტომ რომ სრული აკრძალვები რეალურად ჩვენი ორგანიზმისთვის არის ძალიან დიდი სტრესი. რომელი ვარჯიში უფრო ეფექტური არის ძალისმიერი თუ არ შეიძლება აი ესე ყრუთ, ესე ვთქვათ, ვენდოთ რაღაცა ფიტნეს ინსტრუქტორებსაც. როგორ ხდება ამ დიეტების დაცვა? გამოქვეყნდა ხუთი აი ტოპ დიეტის მონაცემები მსოფლიო მასშტაბით. კეტო დიეტაც შექმნილი არის კონკრეტული სამედიცინო ჩვენებისთვის. ღამე ჭამა ძილის წინ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მგონია რომ გვძინავს და ვისვენებთ და ორგანიზმში არაფერი არ ხდება, ძილის დროს ძალიან ბევრი პროცესი მიმდინარეობს. მე ვფიქრობ, რომ ხალხი კიდე მოგვთხოვს შენ მოწვევას აუცილებლად. სხვა კითხვებიც დაგვეგროვდება. სხვა კითხვებიც დაგვეგროვდება. გადაცემა Easy Plate-ის სპონსორია ტექნიკის მულტიბრენდული მაღაზია მეტრომარტი.